გამარჯობა, ბატონი ვახტანგ კაპანაძე, ორგზის გენშტაბის უფროსი, საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალ-მაიორი, იშვიათი ადამიანი, რომელსაც აქვს საბრძოლო გამოცდილებაც, ბექგრაუნდი, სწავლა, განათლება და რაც მთავარია ორჯერ იყო საქართველოს გენშტაბის უფროსი, როგორც ვახსენე. დღეს ის გახლავთ JOKS-ის უფროსი მკვლევარი, ასევე ძალიან აქტიურად არის დაკავებული ისეთი საქმეებით, რაზეც ვისაუბრებთ და უკავშირდება, რა თქმა უნდა, იმ ქვეყანას, სადაც აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს და მოდი დავიწყოთ ყველაზე მტკივნეული საკითხით ჩვენთვის, თქვენ როგორც გენშტაბის ორგზის ხელმძღვანელი, რას ხედავთ ახლა, როგორი არის ჩვენი შეიარაღებული ძალები იმ გამოწვევების ფონზე, რაც რეგიონში გვაქვს სახეზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კლასიკას რო დავუბრუნდეთ, აბა რა გითხრათ, რით გაგახაროთ. ამით შემიძლია დავიწყო. ვინაიდან სამწუხაროდ ძალიან დიდი გულის ტკივილით, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ხა თქვენც ძალიან დიდი ხანი იყავით ამ შეიარაღებულ ძალებშიც, ძალებთან ერთად მუშაობდით, ბევრი სწავლებადაც ყოფილხართ, მეც 31 წელზე მეტი ვიყავ შეიარაღებულ ძალებში და იმ ფაქტის კონსტატირება, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები დღეს რეგიონში არის ყველაზე სუსტი შეიარაღებული ძალები, ძალიან მტკივნეულია ჩემთვის. კითხვა ისმის როგორ ჩვენ ქართველები ამ ხელას, მოდით გავყვეთ ელემენტარულად აი სამხედრო ეფექტიანობის შემადგენელს. ეს არის ორგანიზაცია, ორგანიზაციული სტრუქტურა, ორგანიზაცია. ეს არის მოდერნიზაცია, ეს არის მზადყოფნა, საბრძოლო მზადყოფნა და ეს არის სასტაიმენტი, ანუ უზრუნველყოფა, მდგრადობა, აღდგენა და ასე შემდეგ. ერთად რო გავიყვანოთ, უხეშად ვთქვათ, ლოჯისტიკა. აი ეს ამ ოთხი კომპონენტის მიხედვით რომ დავიწყოთ, გავიაროთ ჩვენი საქართველოს შეიარაღებული ძალების მხოლოდ ღია წყაროებიდან არსებული ინფორმაციაზე დაყრდნობით შევადაროთ აზერბაიჯანის თუ სომხეთის შეიარაღებულ ძალებს. დავიწყოთ ბიუჯეტით. ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ეს არის თავდაცვის ბიუჯეტი, რომლიდანაც ძალიან ბევრი გამომდინარეობს ის ვითარება, რაშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით. ნუ საქართველოს შეიარაღებული ძალები იმყოფება. საქართველოს შეიარაღებული ძალების ბიუჯეტი არის ჩვენი მშპ-ს 1.8 თუ 9%. 1.8, დაახლოებით. ხო. აზერბაიჯანის არის 2, სომხეთის არის 2.5. მე ვიძახი, რაც ღია წყაროებშია. ეს ინფორმაცია არის არც თუ ისე ახალი. ეხლა შეიძლება კიდევ უფრო მეტიც კი იყოს. ეს რას ნიშნავს, რა იგულისხმება ამაში, რომ ჩვენი მაგალითად ჩვენი შეიარაღებული ძალების ბიუჯეტი დაახლოებით 2.5-ჯერ ნაკლებია სომხეთის შეიარაღებული ძალების ბიუჯეტზე. და ძალიან ბევრით აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალების ბიუჯეტზე. ნუ შევადარებთ, არც კი შეედარება, იმხელა განსხვავება არის ჩვენსა და მაგალითად აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალების ბიუჯეტზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზეც ჩვენ ყოველთვის გვქონდა და რასაც ჩვენთვის ძალიან დიდი პლუსი იყო, ეს იყო საერთაშორისო მისიებში მონაწილეობა, ანუ გამოცდილება, რაც იძლეოდა ნატოს შეიარაღებული ძალების ძალებთან თავსებადობის და იმ სტანდარტებთან მიახლოებას, რასაც ნატოს შეიარაღებული ძალები ქვია და ამას ალბათ დაუბრუნდებით, თუ რამდენად დიდი უპირატესობა გამოჩნდა ტექნიკურ-ტექნოლოგიური რუსეთის შეიარაღებულ ძალებთან შედარებით, აი ბოლო მიმდინარე საომარი მოქმედებების ფონზე. საომარი მოქმედებების გამოცდილება, საბრძოლო გამოცდილება, ეგრეთ წოდებული, ჩვენ ავღანეთის შემდეგ აღარ გვაქვს. სამაგიეროდ, როგორც აზერბაიჯანს, ასევე სომხეთს აქვს ფართომასშტაბიანი კონვენციური საომარი მოქმედებების გამოცდილება. ანუ ის იმ პრინციპითაც, რომ აი. ჩვენ კაი არა გვაქვს ეს, მაგრამ გვაქვს გამოცდილება, უკვე აი ამ პრინციპითაც უკვე ჩამოვრჩებით. გადავიდეთ აი ამ ფაქტორებზე, რომელიც მე ჩამოვთვალე, ოთხი ძირითადი ფაქტორი: ორგანიზაციული სტრუქტურა. დღეს არსებული ორგანიზაციული სტრუქტურა, რომელიც შედგება ორი სარგლობისაგან, დღევანდელ გამოწვევებს უკვე აღარ პასუხობს. ვინაიდან როდესაც ქონდა, კი, ნუ იყო ეს მანამდეც ქონდა და ჩემი გენერალ შტაბში მუშაობის პერიოდშიც იყო ეს ორი სარგლობა და ეს იყო სწორედ გადანაწილებული, ვინაიდან თითო სარგლობაზე იყო თითო პრობლემატური რაიონი, ანუ სამიზნე რაიონი, ვთქვათ, აღმოსავლეთ სარგლობისთვის იყო განკუთვნილი, ნუ სამხრეთ ოსეთის რაიონი, დავარქვათ საოპერაციო, სავარაუდო საოპერაციო რაიონი, ხოლო დასავლეთისთვის იყო აფხაზეთის საოპერაციო რაიონი. მიუხედავად აი ამ ორი გადანაწილებისა, არსებობდა ცენტრალური დაქვემდებარების დანაყოფებიც. ანუ რეზერვი, არასტრატეგიული, რასაც ქვია, აი ჩვენი სამობილიზაციო რეზერვი, რასაც ქვია სტრატეგიულ რეზერვს თავი გავანებოთ. უბრალოდ ოპერატიული რეზერვი, რომელიც იყო დანაყოფები, რომელიც უშუალოდ ექვემდებარებოდა გენერალურ შტაბს, რაც საშუალებას აძლევდა გენერალურ შტაბს საჭიროების შემთხვევაში გაეძლიერებინა ეს მიმართულებები. ნუ აღარ წავალ ძალიან დიდ სიღრმეებში, ეგ დეტალებში, იმიტომ რომ ჩვენ იყო დავიწყეთ მცდელობა, რომ სტანდარტიზაცია მიგვეღწია, რომ ერთნაირი ტიპიური ბრიგადები ყოფილიყო, მაშინ გვქონდა ჩვენ ერთი მსუბუქი ქვეითი ბრიგადა, ქვეითი ბრიგადები და ერთი მძიმე მექანიზირებული ბრიგადა. ეხლა არ ვერ გეტყვით, ეხლა არის მე მგონი სულ გადანაწილებულია, თანაბარი არის, მაგრამ მთელი ეს ძალები განაწილებულია ამ ორ მიმართულებაზე. საქართველოს ოპერატიული სიღრმე არის ძალიან მცირე. ფაქტიურად არ გაგვაჩნია. ჩვენ არა ვართ ისრაელი, რომ იმის გამო რომ ოპერატიული სიღრმე არა გვაქვს, ვთქვათ, გოლანის სიმაღლეები დავიკავოთ და გავზარდოთ, მექანიკურად გავზარდოთ ჩვენი სიღრმე, ხო, თავდაცვითი სიღრმე, ოპერატიული სიღრმე. ჩვენ ამ შესაძლებლობა არ გვაქვს, პლუს 20% კიდევ დაკარგული გვაქვს. ანუ მოწინააღმდეგე ფაქტიურად არის კავკასიის მთების აქეთ. უკვე პლაცდარმი აქვს მას შექმნილი, ის ბუნებრივი ბარიერი რაც ქონდა ეს კავკასიის ქედის სახით, ეს უკვე აღარ არის. და გადმოსული ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენ მხარეს არის და ეს ორი პლაცდარმი არის იდეალურ მდებარეობაში, რათა იქიდან განხორციელდეს დარტყმები საჭიროების შემთხვევაში, იქიდან განახორციელოს რუსეთმა, ან საერთოდ რუსეთმა არ განახორციელოს სხვისი დროშით მწვანე პატარა კაცუნები გამოჩნდნენ იმ რაიონში და რაღაც პროვოკაციები დაიწყოს ამ რაიონებიდან. იგივე მაგალითად საზღვრის ენგურზე გატარება, როგორც აფხაზები იძახიან, რომ საზღვარი ენგურზე იყოს გატარებული, იგივე ოსების მოწოდებები თრუსოს ხეობას ოსურობაზე და გუდაურის ოსურობაზე და ასე შემდეგ. ანუ არის ძალიან ბევრი მიზეზი აქვს ოსებს საერთოდ ეძახიან ბაკურიანიც ჩვენი არის, ხო. ნუ ყოველ შემთხვევაში აი ეს მიზეზი და საბაბი ყოველთვის შეიძლება მოინახოს. ეს რუსებს არ გაუჭირდებათ. ამ ჩვენთან გამომდინარე ისევ დავუბრუნდები აი ამ ოპერატიულ სიღრმეს, რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ არა ვართ რუსეთი, არც უკრაინა, რომ რაღაც ზღუდემდე დავიხიოთ, მივცეთ ტერიტორიები მოწინააღმდეგეს და შემდეგ განვახორციელოთ ურალის იქიდან მობილიზაცია, რეზერვების შემოყვანა, გადამზადება და შემოვიყვანოთ შემდეგ აი ამ ბრძოლებში, ანუ ნებისმიერი შეტევა მოქმედ მოძრაობის, ეს კლაუზევიცის რო დავუბრუნდეთ ისევ კლასიკას, ნებისმიერი შეტევა თავისი შეტევის პროცესში სუსტდება, ვინაიდან იწელება, ეს მექანიკა არის, საომარი მექანიკა, ლოგისტიკური ხაზები, ასე შემდეგ, ის უნდა მიყვებოდეს და ასე შემდეგ. და შესაბამისად ჩვენ ამ ფუფუნება ჩვენთან თუ რაღაცა მოხდება, ფართომასშტაბიანი, საშუალო მასშტაბიანი, მოხდება ყველგან და ერთდროულად. და ამ დროს არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები სომხეთში, მაგრამ გიუმრის ბაზა ჯერ კიდევ ფუნქციონირებს. ანუ ჩვენი მიმართულება, ჩვენი საფრთხის მიმართულება არის როგორც ჩრდილო სამხრეთი, ჩრდილო დასავლეთი,. ასევე ჩრდილო-აღმოსავლეთი, ასევე არის სამხრეთ-დასავლეთი, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან ჩრდილოეთ მიმართულებაზე. ანუ მოწინააღმდეგეს შეუძლია ნებისმიერ მომენტში გახლიჩოს ეს ორი სარდლობა. თუ დაიწყო მეთმანოქნას, წარმოვიდგინოთ, რომ თუ ესეთი რაღაც მოხდა, ორივე სარდლობა იქნება დაკავებული. და შენ რომ ერთი სარდლობიდან გადაისროლო რაღაც დანაყოფები მეორე სარდლობის გასაძლიერებლად, ამის ფუფუნება დიდი ალბათობით არ იქნება. პირიქით ეს ორივე მიმართულება აქეთ იქნება გასაძლიერებელი. გინდა მაშინ ის სუსტდება. შენ ორი როცა გაქვს, ორი სარდლობა და თა ყველაფერი ამაში ყავს შეყვანილი ამ ორ სარდლობაში. მე ეს ცენტრალურ სარდლობას არაფერი არ რჩება, ხელმძღვანელობას არ რჩება რომ გააძლიეროს მიმართულებები. ამ ორი სარდლობების გაძლიერება გულისხმობს რომელიმეს დასუსტებას. და ამავე დროს ძალიან ადვილად შეუძლია მოწინააღმდეგეს გაჭრას ეს ორი სარდლობა შუაში. და ეს პრინციპში გათვლებში ჩვენ ვგულისხმობთ, მაგრამ ჩვენ გვქონდა გათვლებში გაკეთებული ისე, რომ ვთქვათ, აი ეს რეზერვი ახდენდა აი ამ ხრიჭოს შევსებას და არ ხდებოდა ეს გახლეჩვა ამ ორი სარდლობის. ჩემი აზრით სასწრაფოდ უნდა შეიქმნას მესამე სარდლობა, სამხრეთის სარდლობა, რომელიც საშუალებას მისცემს ქართულ შეიარაღებულ ძალებს, რუკა რო წარმოიდგინოთ, ნებისმიერი მიმართულებიდან წამოსული მოწინააღმდეგე მოხვდეს ორი სარდლობის შუაში. და პლუს სიღრმე იყოს მეორე ეშელონით შეიქმნას, მეორე თავდა ოპერატიული თავდაცვითი ეშელონით შეიქმნას. ამიტომ ეს სამი, ანუ ეს სამკუთხედი რომელიც იქნება, ეს ყველა მიმართულებიდან გიუმრი, ოსეთი თუ აფხაზეთი ყოველთვის იძლევა იმ საშუალებას, რომ ყოველთვის იყოს ორი სარდლობის შუაში მოქცეული მოწინააღმდეგე, ორ სარდლობას შეეძლოს მასზე რეაგირება და ამავე დროს იყოს სიღრმე, რომელიც არ მისცემს საშუალებას შემოსულ მოწინააღმდეგეს, რომ ალყაში მოაქციოს, სრულად ალყაში მოაქციოს რომელიმე სარდლობას. რა რაოდენობა არის ამისთვის საჭირო? აქ ეხლა რაოდენობა მესმის რაღაც შეიძლება ტექნიკურ იმაში არც მინდა რომ ძალიან ჩავუღრმავ, თუმცა ზუსტად მივდივარ შემდეგი კითხვისკენ, რომ აი ეს რაოდენობა, რასაც თქვენ დაასახელებთ, რომ ეს საჭიროება, ეს ბიუჯეტი ამას დააკმაყოფილებს, ან ეს მიდგომები, რაც არსებობს, ეს არის ის მიდგომები, რომელიც აუცილებელია საფრთხეებზე რეაგირებისთვის. იცით რა, მე საერთოდ არ ვიცი რატო ეს არის ეხლა ჩვენ ვზივარ და ნუ ესეთი ვთქვათ, როგორ ვძახი, armchair generals ხო, იმაში რა ქვია, დივანის გენერლები, ვსაუბრობთ რაღაც ზოგადად რაღაც ჩვენ რაღაც ის რაღაც თეორიებზე. ჩვენ არა გვაქვს ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია. ნუ კაი, კონცეფცია ქვია ჩვენ დოკუმენტს, ხო? წეს სტრატეგია უნდა იყოს, მაგრამ კონცეფცია არის გატარებული, შესაბამისად ეს დოკუმენტი არის კონცეფცია. ჩვენ ეს დოკუმენტი არ გაგვაჩნია. ჩვენ არა გვაქვს განსაზღვრული რა არის ჩვენ უფრო სწორედ გაგვაჩნია, მაგრამ რომელიც 2011-შია დაწერილი, იმ შემდეგ რამდენი რამე შეიცვალა მსოფლიოში. ჩვენ არ ვიცით ამ რა გვინდა ქვეყანას, რა არის ჩვენი ინტერესები, ხო? რა არის ჩვენი ეროვნული ძალის ელემენტები. რა საფრთხეები არის გაწერილი, ხო? ეს ყველაფერი უნდა იყოს, აი ამაზე უნდა იყოს მე მორგებული ის SDR-ი, ანუ ეგრეთ წოდებული სტრატეგიული თავდაცვის მიმოხილვა. ხო, ეს არის თეთრი წიგნი, ეს არის ხედვები, შეიარაღებულ ძალების განვითარების ხედვები. ეს არა არ დროში, ბიუჯეტში და გეგმაში გაწერილი, რა ქვია, გეგმა. ეს არც სამხედრო დოქტრინის სტრატეგია არ არის და არც სამხედრო დოქტრინა არ არის, რომელიც უნდა იყოს. წესით უნდა იყოს იდეალურ შემთხვევაში ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია, საიდანაც გამომდინარეობს თავდაცვის სტრატეგია და საიდანაც გამომდინარეობს უკვე სამხედრო სტრატეგია. და შემდეგ მოდის უკვე ოპერატიული გეგმები. ჩვენ ახლა ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია არ გაგვაჩნია, კონცეფცია არ გაგვაჩნია, უბრალოდ ის რომელიც არის ჩათვალეთ რომ 2011 წელში გაკეთებული და ისეც ძალიან დიდი ხარვეზებით, მაგალითად ეროვნულ ინტერესებში საქართველოს აქვს თუ არ ვცდები 12 თუ 11 ეროვნული ინტერესი. ამერიკელებს აქვთ 4, ჩვენ გვაქვს 12 თუ 11 ეროვნული ინტერესი. რაც უფრო ბევრს იღებ, მით უფრო კონცენტრირება, ფოკუსირება რთულდება. ნუ გავანებოთ იმ სტრატეგიას თავი. ამ დროს მაგალითად კიბერუსაფრთხოების ყოველ ორ წელიწადში ერთხელ კიბერუსაფრთხოების სტრატეგია გამოდის. როგორ იწერ წერი სტრატეგიას, როცა ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია არ აქვს, რისგანაც უნდა მომდინარეობდეს ყველა სტრატეგიები. იქ SDR-ი იწერ, ნუ თავდაცვის ხედვები იწერება. როგორ, როცა ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია არ აქვს, ხო? არა გაქვს ფასეულობები განსაზღვრული, არა გაქვს ეროვნული მიზნები განსაზღვრული, ხო? არ ვიცი. ნუ აი ესეთ რეალობაში ვცხოვრობ. აქედან გამომდინარე, ახლა მე რაც მოვყვები, ეს არის სუფთა თეორიული და ისე დავუბრუნდეთ თქვენ კითხვას, ხო? ნუ ამ ბიუჯეტი რა თქმა უნდა არ ყოფა. ეს ბიუჯეტი დღეს რაცა გვაქვს, აი ამ ჯარის აღჭურვაზე არ ეყოფა. ეს არის ხელფასები, სოციალური პრობლემების მოგვარება, რომელიც საბედნიეროდ ძალიან კარგ ვითარებაში არის საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და მეტი არაფერი. ახლა ისეც გავიგეთ, რომ თურმე თანხები კიდევ სადღაც მიდიოდა. სადღაც არა, კონკრეტული ხალხის ჯიბეში მიდიოდა ჯარისკაცების ფული. არ მიყვარს ზოგადად საუბარი გაჭირვებულ ადამიანზე, მაგრამ ერთ-ერთი მათგან, ვინც ახლა ზის, ნუ რაღა დაგიმალო და მქონდა ბედნიერება შეხვედრის, როდესაც შეიარაღებულ ძალებიდან წავედი, მქონდა საუბარი, მქონდა შეხვედრა, მქონდა საუბარი და როცა დავსვით საკითხი, რომ თავდაცვის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია სამხედრო მომზადება და სამხედრო განათლების კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანა, ვიდრე ეხლა არის იქ. ამაზე ცალკე თემა არის, იქ მინუსებზე არ ვისაუბროთ. ესეთი პასუხი მივიღე, რომ ერთ-ერთი უმაღლესი პირისაგან, თავდაცვის სამინისტროს. ეხლა არ მითხრა, რომ 300 არაგველი განათლებული იყო რა. რა თქმა უნდა, საქართველო ყოველთვის იდგა გაუნათლებელი გლეხის იმაზე ზურგზითო. და 300 ეხლა ნუ მე ენა არ გამიჩერდა და ვუთხარი, იმიტომაც მოიგეს თოფიანმა სპარსელებმა მეთქი ის ომი და იმიტომ დამარცხდა ეს 300 არაგველი, რაც ხანჯლით და ხმლით, მარტო ვაჟკაცობით ვერ გაიმარჯვე. ხო და ნუ ესეთი, როცა ესეთი ხედვა უმაღლეს ეშელონებში ეხლა იყო, იმედია შეიცვალა, მაგრამ იყო, ხო, აქედან გამომდინარეობს ყველაფერი და რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში რასაც მე ვიძახი, აქ ბიუჯეტზე არაა საუბარი, აქ ელემენტარულად სქემებზეა საუბარი. ჯობია კიდევ რაღაც დანაყოფები დააკლო იმ ბრიგადებს, იქ რომელიცა და ეს მაინც შექმნა, ეს მესამე სართული მაინც შექმნა, ვიდრე საერთოდ არ ვიდრე ნუ ეს არ გვყავდეს რა, ეს შესაძლებლობა არ გვქონდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ გავაძლიერებთ ვერც ერთ მიმართულებას. ვერც ერთ მიმართულებას ვერ გავაძლიერებთ. ეხლა ისევ რეზერვის იმედზე უნდა ვიყოთ, რომლის მობილიზება უნდა მოხდეს, აღჭურვა უნდა მოხდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კისეულად ჩვენ იმ რეზერვს ვერ გამოვიყვანთ. გადავიდეთ შემდეგ თემაზე და კიდევ რაოდენობაზე ხა რაოდენობაც ვკითხეთ, შეიარაღებულ ძალების რაოდენობა რამდენად საკმარისია? ნუ ჩვენ განსაზღვრული გვაქვს ფურძელზე 37000, აგერ უკვე ბევრი წელია. აი ნეტა მაგდენი გვყავდეს, მაშინ კიდევ შეიძლება რაღაცების გათამაშება. ორჯერ ნაკლებია ვიდრე სომხებს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცის გაანგარიშებებზე შეიძლებოდა საუბარი, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მაგდენიც არა გვყავს. გადავიდეთ, ნუ რამოდენიმე კიდევ ისეთი საკითხი რო მას ვქნათ, აი ამასთან ორგანიზაციულ სტრუქტურულ საკითხებთან დაკავშირებით, ეხლა წარმოიდგინეთ საქართველო. რუსეთმა ჩრდილო კავკასიაში ორი სამთო ბრიგადა შექმნეს. ეხლა მგონი მესამეზე მუშაობენ. სამთო დანაყოფი არ გაგვაჩნია. ან სამთო კომპონენტი ჩვენ დანაყოფებში არ გაგვაჩნია. საზღვაო ძალებზე ნუ გული მიკვდება და ვერ ვლაპარაკობ, მესმის რომ ეს ძალიან დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული, თუმცა არის გზები რომ ეს ცოტა სხვანაირადაც გაკეთდეს, მაგრამ ის რაც შევქმენით ძლივს და მას ერქვა საზღვაო მიმართულების მართვის ცენტრი თავდაცვაში და დეპარტამენტი, ან საზღვაო თავდაცვის დეპარტამენტი ცალკე, სადაც თავ მოუყარეთ იმ დარჩენილ მეზღვაურებს გამოცდილებით და ემით, ის დაიშალა, ისევ შეერთებული, სადაც დაფანტული არიან ეს პიროვნებები. თუ დაიწყო ომი ღმერთმა ნუქნას, ან რაღაც მოქმედებები, ელემენტარულად ხო იწყება რაღაც მოქმედებები, პროვოკაციები ზღვის მიმართულებიდან, ხო? არსებული სანაპირო დაცვა, ხო ექვემდებარება თავდაცვის სამინისტროს. რომელმა ორგანომ უნდა მართოს აი ეს მაშინ აი ვინ უნდა აიღოს თავის თავზე აი ამ საზღვაო მიმართულებაზე მოქმედებების მართვა? პოლიცია? და გადავიდეთ უკვე შემდეგზე, რომ ძალიან ხშირ შორ შეგვიძლია წავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და ეს ბიუჯეტი, რომელიც ძირითადად სოციალური ბიუჯეტია და სოციალურ საკითხებზე არის მიმართული, მათ შორის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რაც იდეაში ძალიან კარგია, რომ ინფრასტრუქტურაც აუცილებელია, რომ იყოს. მაგრამ რამდენად ადეკვატურია თუნდაც სოციალური მიმართულებით და აქ აუცილებლად უნდა გკითხოთ, მაშინ რატომ ხდება გადინება? იცით რა, აი აქ ალბათ უფრო სოციოლოგთან ეს იქნებოდა ალბათ უფრო საინტერესო საუბარი, რომელიც ალბათ უფრო დასაბუთებულად იტყოდა აი ამ ვითარებაზე დაკავშირებით, ამ ვითარებასთან დაკავშირებით. ნუ ძალიან დიდი ფაქტორი ამ მხრივ იყო გადინებებიდან გადინებების დაწყება იყო ეს ბატონ ლევან იზორიას მიერ გამოცხადებული წადი ჯარიდან და ფულს გადაგიხდით. ვინც დატოვა ჯარი, ხდებოდა კომპენსაცია და თანხას იღებდა, მიდიოდა ხა ვინც ძალიან ბევრი ოფიცერი და კვალიფიცირებული პირმა დატოვა და ის რომ ვთქვათ, ეხლა შეიარაღებულ ძალებში საერთო ფონზე არ არის ცუდი მდგომარეობა სოციალური თვალსაზრისით, იგივე დაზღვევის კუთხით, იგივე რა ქვია კვების პუნქტით, იგივე ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხელფასების თვალსაზრისით, ნუ რა თქმა უნდა მეტი ჯობია, მაგრამ ისეთი რომ იყოს კატასტროფული არ არის, მაგრამ პიროვნება რომელიც გამოდის ამ ჯარიდან სადღაც ხო უნდა ან დასაქმდეს, აი მის შემდგომ მოწყობაზე ვინ ფიქრობს? აი სად უნდა წავიდეს, აი რა პროფესიას იძენს ის რომელიც გამოდის, ბრუნდება ჯარიდან, ხო? წავიდა ჯარში, იმსახურა 4 წელიწადი, ვთქვათ გაუგრძელეს კიდე 4 წელიწადი, რო გამოვა ახალგაზრდა ახალგაზრდა პიროვნება ჯარიდან. ხო, თუმცა თვითონ ჯარისკაცისადმი მიდგომაც აბსოლუტურად განსხვავებულია და შეცვლილია იგივე სხვა სტრუქტურებთან მიმართებით თუნდაც და ის ხელფასი საერთოდ არასაკმარისია, რასაც იმ შრომისთვის იღებს, დაუნიშნეს იმ ჯარისკაცს, რასაც იღებს. მაგრამ მე მინდა გკითხოთ ერთი რამ. რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ომის ხასიათის ცვლილება რამდენად არის ჩვენთან ან შესწავლილი, ან დაკვირვება რამდენად ხდება. თუ იცით, რა თქმა უნდა, ამის შესახებ, თუ რაიმე გაკვეთილის შესწავლა კეთდება. მოდით, სანამ მაგ კითხვას და მე მაინც აი ოთხი პირობა, რომელიც ჩამოვთვალე, ძალიან მოკლედ დანარჩენსაც გავავლი. მეორე იყო მოდერნიზაცია, ბოლოს რა შევიძინეთ ჩვენ? რა შეიარაღებიდან შევიძინეთ, ვთქვათ, ამერიკელებმა მოგვცეს რაღაც ავტომობილები, ხო, სამოქალაქო ავტომობილები. ეგ იყო მეტი მე არ ვიცი რა შეიარაღება დახმარება იქნა შეძენილი მაშინ, როდესაც სომხეთი ხმელეთი რაკეტების შეძენას აპირებს, დაიწყო ინდოეთიდან. ჰაუბიცების, თვითმფრინავი ჰაუბიცების ძალიან ზუსტი და ძალიან ეფექტიანი ჰაუბიცების შესყიდვას აპირებს, დაიწყო საფრანგეთიდან. ასევე იგივე ძალიან მნიშვნელოვანი შესყიდვებზე გამოყო თანხა სხვა ქვეყანაში. აზერბაიჯანზე არ ვლაპარაკობ, ვინაიდან აზერბაიჯანმა ისრაელთან ერთად დაიწყო უკვე ძალიან ბევრი მიმართულებით წარმოება როგორც ჯავშანტექნიკის, ასე უპილოტო საფრენი აპარატების თავის ტერიტორიაზე. და ნუ დაგვაუწყება კიდევ აზერბაიჯანის გვერდით კიდევ თურქეთი დგას. და პაკისტანიც. პაკისტანი და მე რაში მწყდება იცი გული? ეხლა შენ ქართული ჯარის თავიდანვე მოყვები ხო ამ ქართული ჯარის მიყვები ქრონოლოგიას და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ თურქეთთან გვქონდა სამხედრო ურთიერთობები, რომლის დახმარებითაც ჩვენ კადეტების სკოლაც გავაკეთეთ, თურქეთის დახმარებით გაკეთეთ, აკადემიაში ის რეფორმები განხორციელდა, ხო, თურქული ფული თურქების დახმარებით. პირველი დახმარება თურქებიდან მივიღეთ. გახსოვთ ჩვენი ყველა ერთი ბრიგადის, მეხუთე ბრიგადას როცა ვაყალიბებდით, ყველა ოფიცერი, ყველა მეთაური უფრო სწორედ, ბრიგადის ყველა მეთაური მიიღეს თურქებმა წაიყვანეს და თურქეთში მსგავს ბრიგადაში მეორე ნომრებად იყვნენ და სწავლობდნენ თავის რა უნდა ფუნქციონირება, როგორ უნდა განეხორციელებინა როგორც მეთაურს. აღჭურვილობაზეც დახმარებები იყო თურქების, ხო? მაშინ ლოგისტიკაში განსაკუთრებით დიდი დახმარება იყო. ანუ მე რა მინდა ვთქვა, მაშინ აზერბაიჯანი ახლოს არ იყო თურქეთთან. და მე ვთვლი რომ თუ სწორი სამხედრო დიპლომატიური პოლიტიკური გზები იქნა მოძიებული, თურქეთს შეუძლია საქართველოს იგივე როლი შეასრულოს, რაც პოლონეთი ასრულებს უკრაინისთვის. თურქეთისთვის საქართველო არის ქვეყანა, ვისთანაც პრობლემები ერთადერთ ქვეყანა, ვისთანაც პრობლემები არ აქვს საზღვარზე. დანარჩენ ყველა ქვეყანასთან პრობლემა აქვს. ამიგეთ, ვიმეორებ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ინტერესების. გათვალისწინებით და თურქეთი დღეს ამიერკავკასიაში რა ამბიციით არის, ეს ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ხო? პირველად ყარაბაღის ომის დროს, პირველად რუსეთის ექსკლუზიური ინტერესების სფეროში ბოლო 100 წლის განმავლობაში პირველად შემოიჭრა თურქეთი, შემოიჭრა ისე, რომ სამ თვეში გადაწყვიტა პრობლემა, რომელიც რუსეთი ვერ ან არ წყვიტავდა 30 წლის განმავლობაში. და დღეს ალიევის პოზიციაც მანერებით და ის ბოდიშებით პუტინის გამო იმის გამო ხდება, რომ აზერბაიჯანს ესეთი პარტნიორი ყავს, მეგობარი ყავს. და ჩვენ რო გვყავდა უპილოტოები, რომელიც დაფრინავდა, ხო, ოპერატიული ტაქტიკური, ოპერატიული დონის უპილოტოები. აზერბაიჯანსთან გაკარებაში არ იყვნენ ჯერ. მაგრამ დღეს აბსოლუტურად სხვა სურათი არის. და ეგ მოდერნიზაციას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რა თქმა უნდა ეს თანხა არაფერზე არ გეყოფა. და ისევ ის ჯერ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე გადაიხედოს ის მარაგები, რომელიც გაგვაჩნია. რამდენად ვადაგასულია, რამდენად ის რაკეტები ისას გასროლები ქვემეხის და ჰაუბიცების გასროლები რამდენად ვარგისიანია დღესდღეისობისთვის, ხო, ესეც იმ სხვადასხვა თავის ვადები აქვს. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გადავიდეთ ეგ საბრძოლო მზადყოფნაზე. ნუ ჩვენ თავდაცვის მინისტრებს უყვართ, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები სრულ საბრძოლო მზადყოფნაზე არის. სრულ საბრძოლო მზადყოფნაზე ამერიკის შეიარაღებული ძალები არ არიან. ეს სრული საბრძოლო მზადყოფნა ხდება რაღაც კონკრეტული მოკლე პერიოდისთვის. იმიტომ რომ ვერ იქნებ შენ სრულ მზადყოფნა, ყველა შენი ჯარისკაცი მომზადებული არ იქნება, ყველა შენი დანაყოფი სრულად არ იქნება აღჭურვილი და ყველა შენი ოფიცერი ადგილზე არ იქნება. ეგეთი რამე ძალიან იშვიათად ხდება, ძალიან მოკლე პერიოდშია, ვინაიდან რაღაც გავლის პერიოდის გავლის შემდეგ მაინც ხდება რაღაც პერიოდები გავლა, მაგრამ აქ ჩნდება კითხვა ისე რომ დაუბრუნდეთ აი იმ გეგმებს და აი იმ ეროვნულ უსაფრთხოების კონცეფციას, ხო? მზადყოფნა რისთვის? როგორი? როგორი მზადყოფნა? რა დროისთვის მზადყოფნა? და ასე შემდეგ. ამაზე პასუხები არ არის, რა თქმა უნდა შეგვიძლია ვთქვათ რაღაცა და მივაბათ ეს ყველაფერი ამ ლოჯისტიკა. ვიძახთი, დღესაც ვიმეორებ, რომ ჩვენ მაშინაც ვიძახთი ამას, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ აი ეს საბჭოთა და დიდი სამხედრო ქალაქები უნდა დავცალოთ. ცენტრებში ახლა თბილისში და ქუთაისში, ხო? რამე რომ მოხდეს, ის მთელი ქალაქი უნდა გადაიკეტოს, სანამ ეს ჯარი გამოვა იმიდან, ხო? თავისი ბაზებიდან. ჯერ ერთი დღევანდელობის პირობებში ადვილი სამიზნეა. მეორეც პრობლემურ ადგილზე გადაადგილებისთვის შენ ჰაერში მოწინააღმდეგის გარანტირებულად ბატონების პირობებში ეს შენთვის ძალიან რთული იქნება. ამიტომ მე ვიძახი, რომ აქ ესეთ ცენტრალურ ადგილებში უნდა იყოს მართვა და მართვას დაქვემდა საბრძოლო და ზურგის უზრუნველყოფის დანაყოფები, ბატალიონები, ბრიგადები უნდა იყოს გასული, ან ცალკეული ბატალიონები უნდა იყოს გასული საფრთხის მატარებელ რაიონებთან, რაც შეიძლება ახლოს. რათა მან შეძლოს ამოცანის განხორციელება. თურქეთში საერთოდ საზღვარს იცავს სახმელეთო ძალები. იქ არის მწვანე ზოლი და ლურჯი ზოლი. ლურჯი ეს პოლიციას მესაზღვრეებს აცეხება და დანარჩენს იცავს სარდლის პასუხისმგებლობაში არის ის მონაკვეთი. ხო, ტერიტორიის მონაკვეთი. ჩვენ უნდა ვიყოთ რაც შეიძლება ახლოს იმ საფრთხის მატარებელ რაიონებთან, რომ რეაგირებისთვის ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდეს. ამის გარდა აღნიშნული საშუალებას მისცემს ელემენტარულად ინფრასტრუქტურის განვითარებას იმ რეგიონისთვის. ეხლა სად დანაყოფია, წარმოიდგინეთ ბატალიონია, ბატალიონს სჭირდება საბავშვო ბაღი, სკოლა, არ ვიცი, რა ქვია, მაღაზია. ამ დროს ბატალიონს ყავს თავისი სამედიცინო პუნქტი, თავისი ინჟინრები, ვთქვათ დიდ თოვლიანობის პერიოდში მათ შეუძლიათ გზა გაწმინდონ, მათ შეუძლიათ ავადმყოფ მიიღოს და ასე შემდეგ, ხო? ეს მთელი კონკურსები არის ხოლმე დასავლეთში, რომ როგორმე დანაყოფი, სამხედრო ნაწილი ან დანაყოფი იყოს იმ ქალაქში, პატარა ქალაქში, რათა ეს ქალაქი განვითარდეს. ეს ლოჯისტიკასთან დაკავშირებით, რასაც ვთვლი, რომ ლოჯისტიკური ვითარებაც, ნუ სასარგებლოა, რომ გამომდინარე იგივე ბიუჯეტიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მთავარი ამბავი რა დაკვირვება ხდება ან ხდება თუ არა საერთოდ ეს დაკვირვება? ნუ ალბათ ხდება, მე ვერ გეტყვით, იცი და ესე იგი რო გითხრათ, რომ რაღაცა ჯგუფი შეიქმნა, ოფიცრების ჯგუფი, რომელიც გაიგზავნა უკრაინაში და ადგილზე ახდენს აი ამ საბრძოლო მოქმედებების შესწავლას, ან თბილისში ჩატარდა კონფერენცია, სადაც ჩამოიყვანეს უკრაინიდან, ვთქვათ, ყოფილი სამხედროები ან ანალიტიკოსები, უკრაინელი ანალიტიკოსები და მოხდა ამაზე, რა ქვია, რაღაც სამხედრო სამეცნიერო კუთხით რაღაც საუბრები, არ გამიგია. მე მგონი არც ყოფილა, მაგრამ ეხლა ფარულად ხდება, არ ხდება, გამიჭირდება პასუხის გაცემა, მაგრამ თქვენ სწორი კითხვა, სწორი მიმართულებით დასვით, ვინაიდან ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ნუ ჩავთვალოთ, რომ შემდეგი ომი მსგავსი არ იქნება. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ ისე ვითარდება გრძელი ომი ყოველთვის იწვევს ტექნოლოგიურ განვითარებებს. ესე ვითარდება დასავლეთ რომ მსგავსი ომი შეიძლება აღარ იყოს შემდეგი. და მაგრამ აი ეს გამოცდილება და რისთვის უნდა ვიყოთ მზად, ეს ხო აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, ეს ერთი, სულ სამხედრო ტექნიკური თვალსაზრისით, მაგრამ როდესღაც როცა დამთავრდება ომი, ან როცა მოხდება ცეცხლის შეწყვეტა, რასაც იმედოვებ, რომ უფრო ჩქარა მოხდა ვიდრე ომის დამთავრება და კორეიზაციისკენ ალბათ მიდის ყველაფერი ეს, რომ გაიყინოს ეს კონფლიქტი და გამოუთავისუფლდება რუსეთს დროც და ნერვებიც და ძალებიც, რომ იფიქროს უკვე სხვა რაღაცეებზე, ცუდ რაღაცეებზე. აი ამისთვის როგორა ვართ ჩვენ მზად? ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა არის, თუ კი მოხდა ის, რაც შესაძლებელია რომ მოხდეს და აირია რუსეთში ვითარება და რუსეთში ვითარება თუ აირევა, იქ იქნება ყველა ყველას წინააღმდეგ. აი ამ პირობებისთვის თუ რამდენად ვართ ჩვენ მზად? ანუ აი ეს სცენარები გვაქვს თუ არა გათვლილი, თუ გვაქვს რასთან და რაზე დამყარებული, ვინაიდან ეროვნული უსაფრთხოების კომიტეტის არა გვაქვს, ისე იქ ვუბრუნდებით, ანუ ჩვენ რას შვებით? ევროპე გვინდა, ნატოსკენ გვინდა თუ რუსეთისკენ გვინდა და მაშინ უნდა ვიფიქროთ დოდეკაბეში შესვლა. ნუ აქაც ესეც არის ერთ-ერთი საკითხი, მნიშვნელოვანი საკითხი 2024 წლის 28 ნოემბრის გადაწყვეტილება ნატო ევროკავშირთან ურთიერთობების შეწყვეტის შესახებ, ხო? ისევე როგორც შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის შეწყვეტა. ხო, ნუ როგორ არის, იცი რა, უკვე პარტიაც გაჩნდა, ხო? ბევრი ჩემი ნაცნობის იმითი მონაწილეობით, ნეიტრალიტეტის, საქართველოს ნეიტრალიტეტი თუ რაღაც. შენ როგორ წყვეტავ ნეიტრალიტეტს წყვეტავ, შენ უნდა გადაწყვეტო ქვეყნების ჯგუფმა და ამ ქვეყნების ჯგუფიდან უნდა გქონდეს შენ მიღებული რაღაც გარანტია, ჯერ ერთი. მაგრამ ისე ისტორიას თუ გადავხედავთ, ბელგია ორჯერ იყო ნეიტრალური და ორი მსოფლიო ომი მოხდა ბელგიაში. ხო? იგივე მიუმხრობელობა ქონდა შვედეთს, მაგრამ შევიდა გერმანიის ჯარები იქ. ნუ დაგვავიწყდება ეს იგივე ფინეთთან, იგივე უკრაინა, ორივე ახლა შევიდა. იგივე მოლდოვა აიღეთ. ნესტრის ამბები რომ მოხდა, მოლდოვა ნეიტრალიტეტი ქონდა გამოცხადებული, დღესაც აქვს. 100 წლის წინ ჩვენც ქონდა ნეიტრალიტეტი გამოცხადებული. და აი ხო გეუბნებით, აი მე ვერ ვხედავ დასაბუთებას რატო უნდა ვიყოთ ჩვენ ესე წყნარად. და ნეიტრალიტეტი თუ გაქვს გამოცხადებული, რა შეიარაღება არ გჭირდება თუ ავსტრია თუ არის ნეიტრალური, შეიარაღებული ძალები არ აყავს თუ როგორ არის? თუ შვედეთი რო იყო ნეიტრალური, შეიარაღებული ძალები არ ყავდა. მაგრამ ფინეთი ნახეთ, შვედეთი ნახეთ, ეხლა ავსტრია აცხადებს რომ უნდა იმ ნეიტრალიტეტის მოხსნა და ნატოში მიღებაზე აქვს უკვე საუბარი. და რა ვიცი, შვეიცარია იყო ნეიტრალური და როგორი ტიპის მილიციური შეიარაღებული ძალები ყავდა, ეგეც კარგად მოგეხსენებათ. თავის სამობილიზაციო სისტემით და ნუ ასე შემდეგ. ბატონო ვახტანგ, არ მინდა რომ არც ძალიან ვისარგებლო თქვენი დროით ზედმეტად და მაგრამ აუცილებლად მინდა გკითხოთ, რა შეიძლება, რა არ ვამბობ რომ ალფავიტის მიხედვით ან რიგითობის მიხედვით დავასახელოთ, მაგრამ ის რისი სასიცოცხლო აუცილებლობაც გვიდგას აი მინიმუმ რაღაც ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. რა უნდა გაკეთდეს? არ ვიცი, ჰაერი, ზღვა, აი რა არის ის, რაც ნომერ პირველი გასაკეთებელი საქმეა, რაც იდეაში თითოეული მოქალაქის ფიზიკურ უსაფრთხოებას ეხება. აი ამ უახლოეს ვითარებაში არის საჰაერო თავდაცვის გაძლიერება მნიშვნელოვანი. არა საჰაერო ძალების, რომელსაც ჩვენ ვერ შევწყვეტ, არამედ საჰაერო თავდაცვის გაძლიერება არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე გარკვეულ მოდერნიზაციას ჩვენ ვერ განვახორციელებთ ამ ბიუჯეტები და ჩავთვალოთ რომ კიდევ ცოტათი გაზრდილი ბიუჯეტითაც ვერ განვახორციელებთ მოდერნიზებას, მაგრამ გადაიარაღებას ჩვენ შევძლებთ. რომ ის საშუალებები, რომელიც გაგვაჩნია, რომ იყოს ნატო სტანდარტების მინიმუმ. ეხლა წარმოიდგინეთ, ეს უკრაინა ეს არის შავი ხვრელი, სადაც ყოფილი საბჭოთა სისტემები აი ყოველდღიურად ნადგურდება და ასე შემდეგ. ჩვენ ამ სამი წლის განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, როგორ გათანამევრდოდა უკრაინა, არა იმიტომ რომ რაღაც მნიშვნელოვანი მოდერნიზაცია, არა, უბრალოდ ფიზიკურად აღარ არის ის საბჭოთა აღჭურვილობა და იძულებული არის დასავლეთი მიაწოდოს თავისი აღჭურვილობა, თავისი უახლესი და უახლესი, იმიტომ რომ ძველი აღჭურვილობა თანათანობით გამოდის საბრძოლო იმაში დანაკარგებში ხდება. ჩვენთვის დგება საკითხი ეს საბჭოთა აღჭურვილობა რო გვაქვს შეიარაღებულობა, შემდგომ საით უნდა ვიყიდოთ, ან სათადარიგო ნაწილი, ან სად გავარემონტოთ, ან მისთვის საბრძოლო მასალას არ უნდა შევიძინოთ ბელარუსში თუ რუსეთში თუ სად არ ვიცი. ამიტომ ეს რაც შეიძლება უნდა ვისარგებლოთ აი ამ უნდა გვესარგებლა უკვე უფრო სწორედ ეს სამი წლის განმავლობაში რუსეთი იყო დაკავებული ამ რაღაცით და ჩვენ ჩვენგან განთავისუფლებულიყავით. სომხეთი უკეთ მდგომარეობაში რატო? იმიტომ რომ დაკარგა ბევრი საბრძოლო საბჭოთა წარმოების საბრძოლო ტექნიკა და აღჭურვილობა დაკარგა ყარაბაღის ომის დროს და მისთვის ადვილია ახლა შევსება უკვე თანამედროვე იმების შემოტანა. რა ვიცი, აი ჩვენ რატომღაც აი ეს მომენტი რომ აი ეს უკრაინა ესეთ დაძაბულობაში იყო და ესეთ ვითარებაში იყო, ჩვენ ალბათ უნდა მოგვეშორებინა ეს რაც შეიძლება ჩქარა ეს საბჭოთა ის და გვეცადა შეგვევსო დასავლეთი აღჭურვილობი, დასავლეთიდან მიღებული აღჭურვილობი, მაგრამ ამისთვის მინიმუმ დასავლეთთან კაი ურთიერთობა გვჭირდება. და სულ ბოლოს მაშინ ბოლო კითხვა, თქვენ აქტიურად ხართ ჩართული? არა, როგორ არის, იცით, მე ვარ კომპანიაში, ნუ ამ ეტაპზე გარკვეულ რაღაც ასე თეორიულ დახმარებას ვუწევ, კონცეპტუალურ დახმარებას ვუწევ, კომპანია, რომელიც მუშაობს თანამედროვე რომელიც საერთაშორისო ორგანიზაცია თურქულ, აზერბაიჯანულ, პორტუგალიური, რომელსაც თბილისშიც ჰქონდა ფილიალი გახსნილი FDI Delta სახით და სხვა შორის დიდ გორებზე, ცეცხლის მართვის სისტემებზეც მუშაობდა და ისიც გამოცდები ჩავატარეთ ვაზიანის პოლიგონზე. საკმაოდ წარმატებული, უბრალოდ მერე მოხდა ყველაფრის შეცვლა იქ ჩვენთან და ეხლა აწარმოებს ძალიან საინტერესო სისტემას, უფრო სწორედ გამოცდის პერიოდშია, ძალიან ორი სისტემა, ორი პროექტია. ერთი არის, როდესაც ცეცხლის მართვა ხდება ოღონდ დუბლირებული მეთაური მსროლელის დუბლირებით, როდესაც ეს ხდება ჯოისტიკით და მონიტორებით დისტანციურად და დაფუძნებულია ხელოვნური ინტელექტის კომპონენტებზე, ეს სისტემა. მეორე სისტემა არის იგივე მოდულით, ოღონდ ჰაერსაწინააღმდეგო საშუალებები, როდესაც აი გამოყენებულია მაინც ძირითადად, მაინც ვცდილობთ რომ გამოვიყვანოთ Z23-2, რომელიც ჯერ კიდევ არის, ეს ჰაერსაწინააღმდეგო ქვემეხი, რომელიც ცალკე საკმაოდ უზუსტოა, მაგრამ აი ამ ინტეგრირებით, აი ამ ხელოვნურ ინტელექტთან ინტეგრირებით მარტივდება მისი მართვაც და მისი სიზუსტეც მნიშვნელოვნად იზრდება. და ამავდროულად მისი საკმაოდ იაფი გამოდის აი ეს უცხოური სისტემებთან შედარებით, უცხოურ სისტემებთან შედარებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დრონების საწინააღმდეგოდ. ამჟამად ცდები მიდის აზერბაიჯანში მიმდინარეობს აი გამოცდები, უკვე სახელმწიფო გამოცდებზე გავიდა ეს მოდული უკვე და ალბათ ვეცდები რომ ჩავიდე ახლა მეც ალბათ მომიწევს ჩასვლა და ჩემი ამოცანა აი ამ ვითარებაში კონცეპტუალურად დასაბუთება აი ამ იარაღის ტაქტიკური გამოყენების და ასე შემდეგ. აი ეს მე რა თვითონ დაკავებული. ანუ საბოლოო ჯამში რო შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, გარდა ბიუჯეტისა და ნუ ასე შემდეგ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი რჩება მაღალი ტექნოლოგიების ათვისება, ათვისების უნარი, მინიმუმ ამ უნარის გამომუშავება იმისთვის, რომ რაღაც მომავალ ომებს შედარებით მომზადებული დავხვდეთ, ხო? იცი რა, ჩვენ გვაქვს, ჩვენ არ გაგვაჩნია თანხები, ჩვენ არ გაგვაჩნია ტექნოლოგია, ჩვენ გვყავს ხალხი და გვაქვს ბუნება. ეს გამოვიყენოთ ეს ხალხის ინტელექტი ხო შეგვიძლია ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ეს აი ტექნოლოგიებზე, ტექნოლოგიური კუთხით გავაძლევოთ ჩვენი სიძლიერე იყოს მაღალი ტექნოლოგიების ათვისებაში. მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებაში, ახლა უკრაინაში რაც ხდება, ხო? ყველა გარაჟში აწყობენ იმას, რა ქვია, მუხლზე აწყობენ დრონებს, ახლა ბოდიში ამ რა ქვია, გამარტივებისთვის ვითარების, მაგრამ ამაში მიიღეს ძალიან დიდი უპირატესობა, ხო? ეს ზიან, ფიქრობენ, აკეთებენ. და ეხლა არა მგონია რომ ეხლა ქართველი თუ სწორედ მივმართეთ, სწორედ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობები და ინტელექტი, ხო? არა მგონია რომ უკრაინული ნაკლებები ვიყოთ და რაღაცა კუთხით, ხო, რაღაც კუთხით ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი შესაძლებლობები. ანუ ამისთვის სჭირდება ბევრი მომზადება, ამისთვის სჭირდება გაძლიერება, კარგია, ძალიან კარგია რომ აი ესე იგი ვეტერანთა დეპარტამენტმა ხა რაღაც რეზერვისტების მომზადება დაიწყო, მუდმივად ამზადება რაღაც გარკვეულ ჯგუფებს რეზერვისტ ახალგაზრდების ძირითადად რეზერვისტ, ძალიან კარგია რომ ინტერესი არსებობს. ქართველში იარაღთან და სამხედრო საქმეთან ინტერესი ყოველთვის არსებობს. სწორი მიმართვა და სწორი ორგანიზება ამისთვის საჭიროა. და პლუს კიდევ დამატება იმ ხალხის, ვისაც გაცილებით მეტი აქვს თავში. კეთილი, დიდი მადლობა და წარმატებები. გაიხარეთ, ასევე წარმატებას გისურვებთ.